Oh, მოკლედ და კონკრეტულად ეს იმათ ეძღვნება ჩემს მსმენელს, ვინც არ მინდა დარჩეს რაღაც დანაკლისში და მოდი გავცეთ ყველა საკატრისი პასუხი, როგორაც დასალს ჩვენია. ცხოვრობ ქუთაისში, აბაშიძის ოთხში, 2001 იანვარის 24-ში. მეც ვიყავდი ბუბში, მაგრამ კი ვიყავდი ხოცში. ისე ჩემზე ბიძას უნდა ტრიალებდი ოთხში. ვერსეტკაში ბოლიბურად ტრიალებდა ოთხში. ზასტავაზე პანიანტი სულ ვიყავით გონგში. გავიცანი პეტროს საამაყო გარემოში. ჰიპიდიდან მაჩიაჩოს იჯებერე დასი ოთხში. მანამდე არა გიდგეს გვერდი მამას თამასუქო. შენი კულიანი ჰაიპ მე არ გავასუქო. ყურებში დაგიჭერდი, გადაგხევდი, მაგრამ უფრო ყლერეპერებს ვისწავ, ყლერეპერებს არ ვპასუხო. მაგრამ იყოს რაც არის, გავარდეს ერთხელად ჯანი. ნახოთ მართლა ყვერები თუ არის ეგ ზარბაზანი. თავშივე წაკუზა ყველამ არ ქონდა დუხი რეპერის. იგე მე დასელი სკოლა ამ სფეროს მასწავლებელის ბოზო. ძალიან ძლიერი. გამარჯობა. შეუძდელობა ვშო როგორ ბაზრობ მანძილებზე და გირეკეს და კინაღამ გაგზვრა ტყავი ძვლებზე. შენი კანკალები ძველმა ძმამაც კარგად გვითხრა, ყველამ კარგად ვიცით ნაბოზარი დამჭერი ხარ. ეხლა მოგვივალდნენ ძმები ერთად დასელს უტევს, მთელი საქართველო გაგინებდათ დედის მუტელს. დასი თუ ზრდელობს არ გამცდარა მაინც ზომებს, უფალს ეხებოდით ერთმანეთს უტყნავდით ცოლებს. ეს დისია ბრაზა დავის ვერ მოიწონა, უზრდელობა თუ არ გინდა მიდი ჩართეს ისონა. აქამდე დაც დაგაფარეს, მაგრამ არ იყავით დუხზე, ალბათ იმიტომ რომ ნამბერ ვანი მოხვდათ გულზე. მოდი ქენი ერთხელ. ოი, ზერდი წუდი ეს ძალიან ძერს კი იყო მოიცა. გულზე. მოდი ქენი ერთხელ. ხო არ გიხმარ შენ შობენძა. მთელი განგი, მთელი განგი, მთელი მთელი განგი. შენ ცვალა სტილი ის დროა როცა ვაჩე პასუხებს აბრუნებს და აბა ჰაიპის მათხოვარი ყლერეპერები გამენახეთ. აი, მათხოვარი ყლერეპერები. მოიწიეთ ჩემსკენ. ყველა ამცდა რეპერები მიხეთ გავენ გულს. ვაჩე ძივა ტრეკზე არ დავიგენ ბულს. შენაირებს ვიცი ქუჩა რატო ცულს. ალბათ გარაჟების უკან ბუმ ბუმ. დალმა მიდგა გოლ მიდგა სამი ჩემპიონი ცხვირ წინ. ორი ყვერი ერთზე აღარაფერს ვიტყვი. ერთი ძალიან მენანება ორი აქამდე წყლე იყო ერთ ღამეში დავამთავრებ ყველას მე ვაჩი არ ვიყო. როცა ბიძე რამ სიბაზა მაშინ გიჟია თამაზავ კლასავ. ისევ წლები გადის ამ რეპერებს უდებ ნაზად. ყველა ცხვირი წეიდეხა ვინც ვერ დამაფასა. ვაჩე ჩამოვა და გეიქცევით მასა მასა. ეს ბიჭი საქართველოს ლეველია. ვიცი მართლა დედას ვიცავ, ეს ბიჭი არ არის საქართველოს ლეველი. ეს ბიჭი აი კიდევ ვიტყვი, წინაზეც ხო ვთქვი რა, ეს ბიჭი რო არ დაბადებულიყო საქართველოში და დაბადებულიყო სიტყვაზე ამერიკაში ან სადმე ისეთ სადაც რეპის კულტურა უფრო მაღლა არის, ალბათ ეხა შეიძლება მილიარდერი ყოფილიყო ამ ყველაფრით, რასაც ეხლა აკეთებს. ძალიან ძლიერია. ძალიან ძლიერია. ბევრი ყიდის ხელოვნებას მაღალ ფასად, რასაც გინდა იმას დაგიწერენ ოღონდ კლასთან. ყველაფერი პირში არ მაქვს თავიდან ამარხი, ყლეზე კონცერტები მე მაფასებს ჩემი ხალხი ბიჭო. ხო გაგვიდის წენო ჩვენი კუტუნა ბიჭებიო, სამარგალო მიყვარს სიცოცხლეზე მეტად გიხსნებ და ერთი მიხედეთ მაგ ბიჭებს მანდავენ. მთელი სამარგალო გედირია ჯიმა, ვაჩე საქენი რა დაწერე ჯიმა. ვატყობ ჩვენი საქმე ქორწილამდე მივა ნინა, ძიტვებში წამოიღე კაბან და პიანინა. ნუ აჯერებ ბრაზა თავს რო შენში გიჟი დემონია, უფრო ლაკის წვეტასები გუდუ ჟიმნი მებონია. აღარ გვინდა ყველაფერი ასე დარჩეს და რო არ გეხებიან მაგას უმადლობ. ქუჩის ვერსში მივა ბიჭებ ღამის სიბნელეში სულ მუდამ და რო არ გეხებიან უმადლობ. ლაკის წვეტასები გუდუ ჟიმნი მებონია. აღარ გვინდა გაგრძელება გუდუ ყველაფერი ასე დარჩეს და რო არ გეხებიან მაგას უმადლობ. ქუჩის ვერსში მივა ბიჭებ ღამის სიბნელეში სულ მუდამ ვიყავი მდებში სისუფთავე ნახენ ჩემში 24 წელი ცხოვრობ ისე უმაგალითებში ბევრმა ცოტა ჩემი შეკმა მაგრამ გავეჭირე ყელში სულ მაგარ ბაიტებში მე ჩემი გული ის ფებში წვიმაში და თოვლში ერთი ტარიანით ხელში აქამდენი ცხოველი კი არის ლეში ჰიპ-ჰოპი თუ შენი ტყია ექვსია ბრაგია დღეში ამ კაივსაც უშებეში მირჩემინდა ვიყო ხიზლადა ვაჩე სეკო მართლა ეყო რაც გარის გადა უსმინე თაობას ვერც რა ვის დიზავს, ყველას დიზავს. ავატყოფია, ვის დიზავს, არა ყველას დიზავს. ერთი ფერი დახატა რა დროს ფერების ხატვა ოპატიეში ბატატა ბა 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 მასა ისმენს განაბული რეკავს სამი სული ხოდი იმენა ქუთაისული სიმონ ჰა ვის არ ებასება სიმონ რა არ გებასება სიმონ სულ დაგებასება სიმონ შენი შეფასება სიმონ არ არის ადეკვატური, ბევრი იფანჩრება და ბოლოს ჩვენ გვადგება პატრული. თქვენთან ბევრი აზრი არის ერთმანეთში ახლა რთული, ჩვენთან ერთი აზრი არის ერთია და ზასტაბური. ძალიან ძლიერია. ძალიან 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 ძლიერია. ძალიან ძლიერია ეს ბიჭი. ძალიან მაგარია. მოიც პლეილისტში დავამატო. პლეილისტში ზოგადად ანუ ყველაფერს არ უსმენ რა. ყველაფერს მანქანაში ვერ უსმენ, მაგრამ აი რა ტრეკსაც ყვები, აი გისწორდება იმენა მანქანაში 10 ჯერ უფრო მაგრა დასწორდება. ეგ განახებთ. მოიცადე. ეს ბიჭობა ჯანზე ძალიან მაგარია, ძალიან მაგარია. და აი ეს პეტოს ეს სიმღერა არის, აი არ ვიცი, დედას პიცა ვარ. მგონია ხოლმე რომ აი რაღაც აი რას რომ მოусმე, რასთან გავაიგივო რა, აი რაღაც B.I.G-ს რო Nasty Girl აქვს რა, აი რაღაც მსგავს სიმღერას რო ჩართავ, ხო იცი, აი რო იცი რომ ნებისმიერ დროს გისწორდება რა, აი რა დროსაც არ უნდა ჩართო, სულ რო ასწორებს. აი ეგეთი სიმღერაა დედას ვიცავ რა.